სხეულის მოხატვის ხელოვნება უძველესი საუკუნეებიდან იღებს სათავეს. მე დღეს გადავწყვიტე გააგაცნოთ აღნიშნული ხელოვნება, ანუ ეგრეთ წოდებული ტატუ, როგორი ტენდენციებია და რომელი სელებრიტის ტატუ ასევე რას აღნიშნავს. ტატუირება სხეულის მოხატვის ხელოვნება უძველესი დროიდან იღებს სათავეს. ძველად თუ კი აღნიშნულით დედამიწის ზურგზე მცხოვრები ჩამორჩენილი ხალხი კავდებოდა, დროსთან ერთად ტატუირება განვითარებას ჰპოვებდა იაპონიაში. ტატუს ხელოვნება კულტურის ნაწილად იქცა და თითქმის გაუსწორდა ფერწერას. დღეს მოხატული სხეული ნებისმიერი სოციალური სტატუსის ადამიანებს ხვდებით. ჰოლივუდში ტატუების სიმრავლით ანჯელინა ჯოლი, რიანა გამოირჩევიან. ეს მცირე ჩამონათვალია ცნობილი ადამიანების. არაფრით არ ჩამოუვარდება ვიან ჰოლივუდის ვარსკვლავებს ქართველი სელებრიტები: ნინი ბადურაშვილი, ნინაც კრიალაშვილი, შორენა ბეგაშვილი, ეკა ნიჟარაძე. ეს მე ვეწვიე თბილისში მდებარე ერთ-ერთ ტატუს სალონს, სადაც სხვა შორის ძალიან ცნობილი ტატუს მხატვარი ტოლიკა მიმას პინძლებს. ტოლიკა, მოგესალმები. ზოგადად ტატუებს თუ აქვს რაღაც გარკვეული ტენდენცია, ასე ვთქვათ. Ехла бодроз бевре хохи гакте бевре модаши тенденция зан актуалуре ехла тема зан бевре ахалгазда гакте ტატუსთვის რომელი სეზონია სასურველი? მიუხედავად იმისა, რომ მუდმივ ტატუს ვიკეთებ ზაფხული, თუ უფრო ზამთრის პერიოდი? უფრო დიდი პროცენტი ზაფხული, ზღვის სეზონი გა. მაგრამ მე ზამთარში რომ გადავწყვიტე? ეს პრობლემა არა, უბრალოდ ზამთარი უფრო ჯობია რო გაკეთე. ზღვის სეზონი უკვე кайше курсва, кай очень быстро зажившая, она лучше цвета. Самое лучшее время для сделать татуировку это осень, зима, весна. შორენა ბეგაშვილს რიანას მსგავსად ვარსკვლავების სტატუა მშვენებს, რომელიც როგორც აღმოჩნდა ბედნიერებას გამოხატავს. მოხატული სხეული ცელებრიტების რიგებში გაერთიანება მეც გადავწყვიტე. ამისათვის თბილისში მდებარე ერთ-ერთ საუკეთესო ტატუს მხატვარს, ტოლიკას ვეწვიე. ქართველი ცელებრიტების თუ პოლიტიკოსების დიდი ნაწილი სწორედ ამ უკანასკნელის მიერ მოხატული სხეულით იწონებს თავს. მე მაქვს ესეთი ინფორმაცია, რომ ერთ-ერთი ქართველი სელებრიტი აქტიურად სტუმრობს ხოლმე და იკეთებს სტატუსს, ეს არის შორენა ბეგაშვილი. და სხვა შორის მისი ვარსკვლავები, რომელიც მსგავსი ვარსკვლავები აქ რიანას ზურგზე. თუმცა შორენას აქვს ხელზე, როგორც ვიცი. რას ნიშნავს ზოგადად ეს ვარსკვლავები? ვარსკვლავები ეს ძველი ამერიკული კულტურა, ეს ბედნიერება. შორენას გარდა მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი ცნობილი სელებრიტი სტუმრობს ხოლმე და უკეთებს შენ ტატუებს. ხომ არ გაგვიმხელდი? Ну киде очень много знаменитостей делал, певцов, музыкантов, актёров театра, кино. Много есть даже были люди, которые имеют это отношение к политике. Гамимхелим политикосис. Просто сейчас всех не перечислишь, поэтому за столько лет очень много людей делал и по сегодняшний день продолжает приходить делать. აი მე დღეს არ ვიცი, ძალიან მაგარ ხელში მოვხვდი, ასე ვთქვათ, და ძალიან მაგარი ტატუ მექნება, უცნობლად დარწმუნებული ვარ, ძლივს გადავდგი ეს ნაბიჯი, სხვა შორის დღეს პირველად ვიკეთებ. ოლიკა, ახლა ჩემს თვალწინ მაგიურად შენ ყველაფერი ახალი გახსენი, ახალი ყველაფერი. ამის გამო ხშირად ერიდებიან ზოგადად აი სტერილიზაციის პრობლემა ხშირ შემთხვევაში საქართველოში. და შეგიძლია ამის შესახებ მითქვა? ეს დიდი პრობლემა. პირველად უნდა ერჯერადი ნემსები, სტერილობი მანქანები თავისი მასალა და თავისი სპეციალური იზოლაცია. ეხლა დროა მე აქ მოვიხიბლე ყველანაირი პროცედურით, ასე ვთქვა, წინაშესამზადებელი და დროა მე ჩემთავზე გამოვცადო, იმედია არ მეტკინება. არა, არაფერი არა, ნერვიობ. ცოტა ნერვიობ მაინც, მაგრამ დროა დავჯდე, ვერ ვითმენ ისე მინდათან ისეთ მაგარ რაღაცას ვიწერ, გაგიმხელთ, თუმცა შედეგსაც ძალიან მალე ნახავთ. ასთა
თან ვიზიტის შემდეგ დავრწმუნდი, რომ სტატუს გაკეთება უსაფრთხოა. თავარია პროფესიონალთან მოხვედრა და თან ისეთთან, როგორთანაც სტატუს გაკეთების თითოეული წესი დაცულია. Და ჩემი პირველი ტატუ, Never Look Back. Arasdros moixedo ukan Tolikas mier. Ar mgonia erts davjerde. Fikrob misi studiis stumari Pekinis or nomershi kidev randomjerme gavxdebi. Momdemno tatus idea sheizleba itkvas mzatqopnashia. Ეს ვეწვია ესთეტიკური მედიცინის ცენტრ ლოტუს, რომელიც უკვე წლებია ორივე სქესის წარმომადგენლების სილამაზის სადარაჯოზე იმყოფება. ესთეტიკურ მედიცინის ცენტრს კიდევ ერთი სიახლე აქვს, რომელიც განსაკუთრებით მანდილოსნებს გაახარებს. ცელულითან საბრძოლველი უახლესი მეოთხე თაობის LPG აპარატი. ესთეტიკური მედიცინის ცენტრი ლოტუსი ულტრათანამედროვე აპარატურის და პროფესიონალი კადრების წყალობით უკვე რამდენიმე წელია ორივე სქესის წარმომადგენლების სილამაზეზე ზრუნავს. ლოტუსის ცენტრში წარმოდგენილია სახისა და სხეულის მოვლის პროცედურების მრავალფეროვანი არჩევანი, გამაახალგაზრდავებელი თუ გასახდომი, ფიტნესი, აერობიკა, სპა და ბოლოს აღსანიშნავი ფაქტი. ცენტრი მთლიანად ორიენტირებულია მომხმარებლების კომფორტზე. სასურველი პროცედურების ჩატარების შემდეგ შეგიძლიათ გადაინაცვლოთ ცენტრში განთავსებულ სილამაზეზე. Мази салонში, სადაც საბოლოო შტრიხებს შეძენთ თქვენს ვიზუალს. ლოტუსი საქართველოში არაერთი სილამაზის სადარაჯოზე მყოფი კომპანიის ექსკლუზიური წარმომადგენელია, რაც ნიშნავს, ქართველ მომხმარებლებს მომენტალურად სთავაზობს ესთეტიკის ბაზარზე დანერგილ ულტრათანამედროვე მომსახურებებს. ლოტუსი მანდილოსნებისთვის, როგორც უკვე აღნიშნე, განსაკუთრებული სიახლეა ბოლო თაობის LPG აპარატი, რომელზეც უფრო კონკრეტულად ქალბატონი ქეთი გაგვესაუბრებს. ესე იგი, ეს არის ბოლო თაობის LPG აპარატი, რომელიც არის ძალიან ეფექტური და მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ მეთოდად არის მიჩნეული ცელულიტის, წონის და სხეულის კორექციასთან ბრძოლაში. გავიცნოთ ახლოს, ნახოთ როგორ ტარდება თვითონ პროცედურა და მე მინდა შემოგთავაზო ამ პროცედურის ჩატარება, რომ თქვენ თვითონ გაიგეთოთ. მე თავაზებით მოვიხიბლე, ახლავე უნდა გადავინაცვლოთ. ჯერათ ლოტუსის ცენტრმა კიდევ ერთი ბოლო თაობის ცელულითთან საბრძოლველი LPG აპარატი წარმოგვიდგინა. აპარატს დიდი წარდგენა ნამდვილად არ სჭირდება. ფრანგული კომპანიის LPG სისტემის მიერ წარმოდგენილი პროდუქტი უკვე წლებია მსოფლიო ლიდერად არის ქცეული. ეს სწორედ ის აპარატია, რომლის ეფექტურობასაც მიძღვნილი აქვს 100-ზე მეტი სამეცნიერო ნაშრომი. ეს არის ის ჯადოსნური აპარატი, რომელსაც 2-3 წუთი წინ საუბრობდით. ნამდვილად, ეს არის ის ჯადოსნური აპარატი, რომელიც, ესე იგი, შლის ღრმა შრეებში განლაგებულ ცელულიტს, აუმჯობესებს სისხლის და ლიმფის მიმოქცევას და ცხიმის გამოდევნის პროცესს. ახლა მე გადავალ მერსისთან, რომ გვითხრას როგორი პროცედურა, რადგან თვითონ განიცდის ამ პროცედურას, თვითონ იტარებს, რა შეგრძნებები გაქვს მერსი? პროცედურა ძალიან სასიამოვნოა. მე მაინტერესებს აღნიშნული კურსი, რომ სულ ფასოვნად ჩავიტაროთ, რამდენი ვიზიტია ამისთვის საჭირო? ამ კითხვით გადავალ თამონასთან, რომელიც არის პროფესიონალი და გაგვცემს კითხვაზე პასუხს. მინიმუმ 5 კეთდება და მაქსიმუმ 15. ან 15 პროცედურა არის ერთი სრული კურსი. წელიწადში შესაძლებელია ორჯერ ან სამჯერ ჩავიტაროთ სრული კურსი. რა შემთხვევაში ვიტარებთ ორჯერ ან სამჯერ? პრობლემიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა. გარდა იმისა, რომ აღნიშნული აპარატი მსოფლიოში აღიარებულია როგორც ყველაზე ეფექტური საშუალება ცელულითთან საბრძოლველად, ამასთანავე მისი გამოყენება შეუძლია მათაც, ვისაც 21 საუკუნის პრობლემა არ აწუხებს. ვისაც საკუთარი სხეულის ფორმები არ აკმაყოფილებს, აპარატი აღმოჩნდა მულტიფუნქციური. მისი დახმარებით თქვენ შეძლებთ სხეულის გამკვრივებას და სასურველი ფორმების დაყენებას.
გახუტილთ მე პროცედურით დახტოვანებული და ვარ მართლა ძალიან მომეწონა, ძალიან სასიამოვნო შეგრძნება პროცედურის დროს. მაგრამ ამასთან ვიცი რომ ეს LPG კი გაქვთ სიახლე ლოტუსის ესთეტიკური მედიცინის ცენტრში, თუმცა სხვა საშუალებებიც გაქვთ რომ ვებრძოლოთ ცელულიტს. ძალიან ბევრი საშუალებებია ლოტუსში წარმოდგენილი ცელულიტთან საბრძოლოდ, აპარატული თუ ხელით მასაჟები ძალიან ბევრი არჩევანია, რომელსაც ხე გადავინაცხებ სხვა კაბინეტში და სხვა პროცედურებსაც გაგაცნობ. სიამოვნებით. ახლა კი დროა გადავინაცვლოთ ლოტუსში განთავსებულ კიდევ ერთ კაბინეტში, სადაც ასევე გვთავაზობენ ანტიცელულიტურ და სხეულის საკორექციო პროცედურებს. ცელულიტთან საბრძოლოდ კიდევ ერთი აპროპირებული მეთოდია ანტიცელულიტური მეზოთერაპია. და რა შეგიძლია გითხრათ ამ პროცედურის შესახებ? ანტიცელულიტური მეზოთერაპია მოქმედებს მიზანმიმართულად ცხიმოვან უჯრედებზე, ანუ თვითონ ანტიცელულიტური პრეპარატები, რომელიც გამოიყენება ინექციის დროს, უშუალოდ ცხიმოვანი უჯრედების დაშლას უზრუნველყოფს. ამიტომ განსაკუთრებულად ეფექტური არის პრობლემის სილუეტის კორექციისთვის, როდესაც გარკვეული პრობლემური ზონები არსებობს, სადაც მასაჟისტები ცოტა უფრო რთულად მუშაობენ და ამასთან, ანუ მასაჟთან ერთად დამხმარე ღონისძიებად შეიძლება ჩაითვალოს ანტიცელულიტური მეზოთერაპია, რომელიც მთელ კურსთან ერთად, ანუ ეფექტს გააძლიერებს. 4-დან 7 პროცედურამდე, ასაკიდან და პრობლემიდან გამომდინარე და კვირაში ერთხელ 10 დღის ინტერვალით საშუალოდ ესე გამოიყენება. აღნიშნულმა აპარატმა განსაკუთრებით მიიქცია ჩემი ყურადღება, თუ ხსნები ეს სხეულის საკორექციო აპარატია. კი ბატონო, ეს არის კრიოლიპოლიზის აპარატი, ანუ რაც ნიშნავს სიცივით ცხიმოვანი უჯრედების დაშლას. ეს გამოიყენება უშუალოდ პრობლემურ ზონებზე სამუშაოდ, როგორიც არის მუცელი, ბარძაყი შიგნითა და გარეთა ზედაპირი, მუხლების შიგნითა ზედაპირი, მკლავის შიგნითა ზედაპირი, ასევე ხდება უშუალოდ ზედმეტი ცხიმოვანი ნაკეცის მიტაცება ვაკუუმის საშუალებით და უშუალოდ ცხიმოვან ქსოვილზე ვრცელდება -10 გრადუსამდე ტემპერატურა. თვითონ პროცედურის ხანგრძლივობა ერთ ზონაზე წარმოადგენს 30 წუთს და პროცედურებს შორის ინტერვალი 2.5-2 თვე. საშუალოდ 2-3 პროცედურა როგორც წესი საკმარისია. აღნიშნული აპარატი სხვა ესთეტიკური მედიცინის ცენტრებში რატომღაც არ შემხვეა. როგორც წესი, საქართველოს, ნუ კრიოლ პროცედურები, ეს კრიოლიპოლიზის და კრიოსაუნა არის კიდევ ესეთი გასახდომი აპარატი, არის მხოლოდ და მხოლოდ ლოტუსის ცენტრში. და მხოლოდ ექსკლუზიურად თქვენ სილამ. რა თქმა უნდა, მხოლოდ და მხოლოდ ჩვენს პაციენტებს ემსახურება ეს ყველაფერი. რა დაგვჩენია თუ არა ვეწვიოთ თბილისში მდებარე ლოტუსის 4-ვე ფილიალს, რომლის მიზანიც უკვე 3 წელია გამაჯანსაღებელი და ესთეტიკური მომსახურებების შერწყმა. სხვათა შორის ლოტუსი 5 დეკემბერს 3 წლის ხდება. იუბილესთან დაკავშირებით და მხოლოდ 5 დეკემბერს თითოეულ თქვენგანს თქვენთვის სასურველ პროცედურაზე 50%-მდე ფასდაკლებით ეპატიჟება.